Bueno, primeramente algo a nosotros de diálogo que sabe con esas presentaciones. Damos dentro a tener mi discurso. Damos, no voy a decir lo que puede ser, damos. Cuatro a tener mi discurso. No, no me estoy fundando en un momento de ancha que creo que era ancha que creo que. Damos cuatro a tener mi discurso. Damos, no se ofrece, está presionado. Ακόμα δεν κάτω το συνήθεια. Άγια, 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 Ասի շերտնանչ ես որեպա, խոյատրով արսուտ անսխովաս է, ուար դեպրեսի աշիտա, պետավով նումար ու սիրավակ է ունոտուս կավար ունոս է դիսի, ծանուկ են նորը որպուսկայն զերվանատև սիտկավար, դա նորդիվ որ Այդ Убрал, а, шампунь заборчик, да, шампунь. Специально заборчик. В моменте, собственно, это шеи его гана. Тут у него контроверсия, да. Он сумма, он гана, что это пиздец. Там, знаете, я бы там все готовил, вот, да, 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 Մերամիտ այդ հոգ է, որ կիտեմ միտա որ սեմ ուշպիրով, դրոզ եմ կատ ուդում առամը։ Մեր մեկ էտ միտրա, այխոտ կյտ սպերով մեր իկավի ձանցուտատատ գրուստիակի, այդ է դարձայիցան աս, ման գրուս ուպում էտ ատ գեծ է բարիցի Ano, vše možné. Magazín jsem chovat, chápete, vše jsem chovat, když si cílit za více to, za to za magazín, já. Ta rovnou si cílit, rovnou to vše nebá. Tím to rovnou. Sím, tím si já už dám fakt od automatu robas, systém automatu robas, možná si vidět robas, kontrolu dají voda mega magazína. Principy, my už jsme jich vás, my jsme, ta jsem tam asi nám směřit. No, principy, že ty by ale vás posměli. Իմտորով այս դիպրուվատ է սխորով դեպտր է չոն դավորդեմի դարասիմը գրեջ ես անդրում։ Հելո դրամով այն չեմ եմսան առայս, ռոմովոս ամեն գավարդա, չեմ երասնովի խետավուս տիպս ռոմովեց մոտիս թավուսականիս � Ես խոլոշենը զնոբիերը, խոլոշենը գատմոդի զնոբիերը բաշի։ Ես ավամ սրոսատույի մոտի ուլ է, մեմ ուն ասոցիացիա առասնոբիերս կոնդ ասոցիացիա կոտրոլիս։ Դա առասնոբիերը այդ ուլ է թավումաստան, դա էկո կոնտրոլ Dar eğer bu tel muhte bir ay emosiyo bir muhte daha arasında bir yer bir tane emosiyo bir suara veri, emosiyo bir enerji yani da kontrol bir tel emot arasında bir bağ anı var da kontrol ya var olsun. Sonra bir var arasında tam tel emosiyo bir muhte bir adım sonra sıkı oluşuyor. Da bu bir şey bir kalbi, da da bu sinir. Anı bu regal bu arasında bir sağ ufada bir şey bir daha da et ama ben peki arası korun diye. Arama bir video ve bir tema kisar bir sefer var mı da kontrol şimdi olsun. Հեղարդ ես նիշան սորոս ամենպիցինի խովլատրիս այս արիքի որվարի պսիքի պիզտա պիզիոտոքորի մոգնել առոնդած ու էվա կոնտրոլ է։
კონტროლების ყველა ძაფი რომ არის ეპილეფსია. ანუ მე ვიზახ რომ სიცილი არის ეპილეფსიური ეპილეპტიკური მოვლენა სხეულში. და ამ დროს დავაცინა. ანუ რეალურად არაცნობიერი ამ დროს ჟანგულა სრული ძაფი და მას აღმოჩენა რომ ის შეეჩერებს. ეს ამბრად სულად ამოხატავს თავის თავს. ხო სხეული იცის და მე ვიცი. ამიტომ ამ შემთხვევაში სხეული არაცნობიერი იგივდება. რა ხდება მაშინ, როცა მე ვუარყოფ ჰომოსექსუალობას? რეალურად ჰომოსექსუალობის უარყოფა ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი უარყოფა, როგორც არის მექანიკური, სისტემატური და განმეორებადი და მოდის არაცნობიერი და ის არის ეპილეპტიკური რა. ის არის ეპილეპტიკური, რომ ის გადის ცნობიერების მონოლოგის გარეთ და გამოხატავს თავის თავს. და ყველა უარყოფა აგრეთვე არის მოტივაციური. მე აღარ საინტერესო მოტივაცია რა გაიგო იქ, რომ ერთ შემთხვევაში ასოციაცია გაიგო არასამდენად თავი კონტროლთან, მეორე შემთხვევაში უკონტროლებასთან და მეორე გაუხარდა. ამ თავისთავად მისამი გომეში. შესაბამისად, ყოველთვის ნებისმიერ რეაქციაზე იქნება ეს რამეზე ქისტმა თუ რამეზე არასთმა, ჩვენ გვაქვს მოტივაცია, რომელთანაც ვაიგებ თავს, როცა ჩვენი არასამდენია იგებ თავს. ანუ ეს ხდება სტანდარტული ასოციაციით და არა კონტროლის გზით. მე არ შეიძლება ჰომოსექსუალობა მომწონდეს ცნობიერად. თუ კი ეს არ იქნება მეორადი დამუშავების საგანი. თუ კი მე და რა შეიძლება ეს, რომ როცა ცნობიერი გვარყოფს ჰომოსექსუალობას, ის ამ შემთხვევაში ყოველთვის არის აგრესიული და ცნობიერი ყოველთვის არის აგრესიული. და რა არის ამ აგრესიის მოტივაცია? მე ხავს განსაკუთრებულ თემას საერთოდ მარტო დასმით თეზისებს, იმიტომ რომ ასე მიზნებს შეიძლება შემოგვიტყვით ან რა არ მოსამართლის. რეალურად აგურა მოტივაციები არსებობს ამისთვის, ხო? აღდგენის მიხედვით აგრესია ყოველთვის დარწმუნებული დარწმუნებულობიდან მოდის. ხოლო წმენა ყოველთვის გამრავლებული ფრუსტრაციით. ფრუსტრაცია ნიშნავს მას, ანუ ძირითად მოთხოვნებაზე უილო გარემოს ჩავარდა ზედადი მოთხოვნების წარმოადგენელი ფასალისი. და ზედადი მოთხოვნები არსებობს. ადრეს მეთოდ ეს საერთოდ ჩამას სექსუალური სიამოვნების ბიზნეს მიწების და შეგვარება თქვის ანუ ის რომ გადასწყვეტე მიდას გაზრებული ფორმა არ ყოველს უყვარდე რეალურად როცა ეს ძირითადი მოთხოვნები ირღვევა ჩნდება დარწმუნებულობა და დარწმუნებულობას დარწმუნებულობის ჩნდება აგრესია რომელიც ამოხდება უყვარად რომ ერთი არის ფიქცია მეორე არის სხვის უარყოფა ორივე უარყოფა არის მე მეჩვენება რომ ჩვენ ეხანდება თანამედროვე მდგომარეობაში ჩვენი მოტივაცია რის გამოც ხდება არასამომიერის ნეგატიური უარყოფა ჰომოსექსუალობის ნეგატიური უარყოფა და მე ვამბობ რომ ჩვენ საზოგადოებაში ნებისმიერ ჩვენში დგას ჰომოსექსუალობა არასამომიერია უარყოფა ნეგატიური და სიმპტომატურად ანუ ეპილეპტიკურად კითხვებს ეკნა გამარტა ამას არასეჩნოს დამკარებულია ოთხარგუნაზე და შეიძლება ეს შემოგეთ თქვა ერთი გუნება სამშობლო ადამიანი და ჰომოსექსუალობის მარტივაში თავი არქმედი არის რომ ჰომოსექსუალობა არის არანდრივი ჩვენ ალბათ რეალურად ეს არის საქართველოს ეკლესიის დავსებული სოლანი მაინც სამშობლო ადამიანი ეს მარტივად ძალიან ზუსტად არის მოლეკული ჩვენ არასამომიერს და კლიენტებს ამოარყოფას მაგრამ რეალურად რა ხდება? მე მე დაგანახო, საერთოდ სამომავლო ეს მოტივაციები და რა თქმა უნდა ეს ფილოსოფიებიდან, რომ ღმერთის ამ საერთოდ ამოშვა ღმერთი. შეიძლება თქვენ მე გამართოთ ამ საკითხზე, მაგრამ მე თავადო შეახება და ეს შეახება საერთოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა უბრალოდ ესე რადიკალურად არის გამოთქმული. ღმერთის ამოვლა ეხლა რომ უნდა იყოს დამოუჩებელი. რეალურად ანუ ღმერთი ხო ანუ რეალურად ღმერთმა შეგამოთქმა უნდა იმიტომ რომ უნდა ხალხს აშინებდა, კლავდა, ანუ ძალადობდა მასზე, ანუ იყო კატაგეზმების ერთი ამბა და მას შემდეგ რაც შეგამერდა ბუნება, ბუნება უკვე გახდა ღმერთისგან შექმნილი. თვითონ ბუნება, თავიდან ბუნება რა არის? ბუნება თავიდან არის კატაგეზმები და მეტი არ არის. თავიდან ბუნება არის აი ესეთი რაღაცა. ბუტანი, ბადიდოა, ხიმა, შემოსება ძალადობა რომელსაც შავი ჭირი და არასამბედნებო რომელსაც ვერ ვაკონტროლებ ანუ რომელიც აბსოლუტურად მიიღებს ყოველთვის იდენტობას
ჩაზამუშა მე როგორც ფილოსოფია ადამიანის თან ეს არის ჩემი პროექცია. ანუ მე ამოსახულია მაგ ვიდეარ ანთროპოლოგიურად. მე როგორც ფილოსოფია ადამიანი შეიძლება ბუნება იყოს შინაური. და მე კონკრეტულად გამოსვლის შემდეგ როცა თქვა რაღაც პოპულაცია იზრდება, როცა საკუთრებები და როცა მისგან გარემო ნაჩავს, ვარტო ეს არის მეღა. და რაც ეს რამდენიმე უკვე ჩემი არასამბიელი მასშტაბით რაცი ოპერაციებთან დაკავშირებული ვიზახიოს არის არაბული. თავიდან ყველაფერი არის არაბული. თან თავიდან ყველაფერი არის არაბული. ის შეიძლება რომ ღმერთი მას მოლოდების სულები აქვს. ის თვითონ შეზამით ის რომ მე სამგახდება კეთილი, მაგრამ მე ვიზახიო ყოველდღე მას როგორც ყოველდღეს და მაშინა ბიჭო ღმერთს როგორც კეთილს. რეალურად ამის დაუცხრება არის სამშობლო და რეალურად ამ სამშობლოში არის შემდეგ კონცეფცი ადამიანი რომელიც სექსუალობა და სხვა განსხვავებული შემდეგ ვეძახდება. აი მაგალითად ეს არის ტექნიკონება. აი ეს არის პროტეინება. და მაშინაც და კიდევ ამერვასაც სასიდელო დაავადებით შეიძლება მაგრამ კატეგორიები კონფორმები და აქ დაუცხრება ეპილეფსიაზე არის ლაპარაკეთა სიცილზე, ეპილეპტიკურ რეაქციაზე. პროდიუსერს რომ სექსუალური ეპილეფსია ზედაპირ დაიგრია უბრალოდ ეპილეფსიის შემთხვევაში გამოიწვევს დამშა. ეპილეფსიის შემთხვევაში რა ხდება? ეპილეფსიის შემთხვევაში ყავს არასამბიელი ნევროტიკული ბოჟვა, მაშინაც სექსუალური არასამბიელი განმუხება. რადგან ნევროპედოს აქვს ბევრი სექსი, ამიტომ აღარ აქვს თვალყოფა ჰომოსექსუალობის მიმართ. და ამიტომ ის ნიშნავს განაღალიან ჰომოსექსუალობას. ეს იყო ისეთი ხარი და ბოლოს ასიმილაცია ხდება თქვა რეალურად ასიმილაცია განსხვავების. ეგეთი ასიმილაცია არასდროს არ ხდება. იმიტომ რომ განსხვავება ყოველთვის არასამბიელი კრისტალიზდება რომელიღაც ერთ ნიშანზე და მეორე ნიშანზე ყოველთვის არ ხდება ტკივილად. ანუ ეს იგივე ჩვეული არის. და ჩვენი ცხოვრება თუ მე დავაგვირდებით რეალურად არის ცხოვრება ამ განსხვავების შეჯახებების პროცესში. არა აქვს მნიშვნელობა რამდენად ჰომოფობი იქნები თუ არა ჰომოფობი. მე ვიზახი რომ სანამ ჩამოყალიბდება მე ინსტანცია, მანამდე არასამბიელი ყოველთვის უარყოფს. ამიტომ ეხლა ასაც ჩვენ ვცდილობთ და რაც დააკეთეს ევროპელებმა, ეს იყო მცდელობა ჩამოყალიბებულიყო მე ინსტანცია, ანუ რაღაც იდენტობის მოდელი, რომელიც ყველა განსხვავებას მიიღებდა როგორც შედარებით ფილს და აგადამდროდა ამ დაეჯახებოდა შუბლი და აგადამდროდა ამის თავამას თავის თავზე, რატომ საიდან მოს ასეთი მოთხოვნება მოდის იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ყველა დიდი მახსოვრება, პირველი მახსოვრება ის არის სატკივილის მახსოვრება და არასექსუალური მახსოვრება. ყველა დარჩი ნიშანი არის მეორადი და რეალურად მეინსტანციის შექმნა უნდა მოხდეს ტკივილის ახალი და ახალი განსხვავება. ტკივილზე კონცენტრირებით იგივე სხვადასხვა მაგალითად ინდეჯავჯავაზე ეს ფული მარჩეს ფულად, ხო? შეიძლება გადათომოთ როგორც განსხვავების ფული მარჩეს ფულად. რეალურად თუ კი რეალურად მე არ ვამიმხრე რომ დავხდე და რა მომხდები იმ აზრით რომ განსხვავებზე თვალი დაფუჭო და გავხდე ნიჰილისტები, არამედ უნდა გავხდე და რა მომხდები იმ აზრით რომ განსხვავება უნდა მივიღოთ როგორც ტკივილეული და როგორც ის რაც ყოველთვის გულთხამს და ეკითხება ჩვენ ინდობას მიმართ ჩვენ. ამიტომ ეს კითხვა მიმართ ჩვენ ყოველთვის შევა ღია და ამიტომ ვართ მხოლოდ ამ პრინციპში ვართ მიმდევრები თუ კი სინიციალური მოგებით ამ საბიტს. თუ არა და მაშინ ვართ იმიტომ რომ ეს კარგი და რაღაც ის ეკეთებია. ძირითადად ეს იყო განსხვავება ჩელა განსხვავება და ეს არის ჩემი